თუ კი დავუბრუნდებით ისევ მაღალმთის კლიმატის განხილვას, უპირველესი ამოცანა იქნება დადგინდეს ალპური კლიმატის საერთო მახასიათებლები. ანუ ყველა ალპურ რეგიონში ტროპიკული იქნება ეს თუ არქტიკული, თუ ზომიერი სარტყლის, თუ სუბტროპიკული, საჭირო არის განსაზღვრულ იქნეს ის მთავარი საერთო ნიშან-თვისება, რომელიც ალპურ კლიმატს ახასიათებს დედამიწის ყველა წერტილში. რატომ? ვინაიდან პასუხი ამ კითხვაზე ძალიან მნიშვნელოვანია. რადგან სწორედ ამ საერთო თვისებებმა, ამ კლიმატის საერთო თვისებებმა უნდა განსაზღვროს მცენარეთა ის თვისებები, რომლებიც საერთოა მსოფლიოს ყველა მაღალმთიანი რეგიონისთვის. ანუ მცენარეებს გააჩნიათ გარკვეული პასუხები, გარკვეული ადაპტაციები, გარკვეული შეგუების მექანიზმები და სტრატეგიები, რომლებიც არის საერთო ყველა მაღალმთიანი რეგიონისთვის და რომელიც არის განსხვავებული და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხოლო ზემოთ მოყვანილი კლიმატის უფრო ცვალებადი ელემენტები პასუხისმგებელი არის მცენარეთა მორფოლოგიურ და ზოგიერთ ფიზიოლოგიურ განსხვავებაზე. მაღალმთის კლიმატის ზოგიერთი ელემენტის ცვალებადობა და ზოგიერთის მუდმივობა წარმოადგენს იმ გიგანტურ ბუნებრივ ექსპერიმენტს, რომელიც იმდენ ხანს მოქმედებს ევოლუციის მანძილზე, რომ სელექციურმა პროცესებმა შეძლო განევითარებინა ამ სასიცოცხლო ზონის, ანუ ალპური სასიცოცხლო ზონის სპეციფიკური ბიოლოგიური პასუხები, რომლებიც უზრუნველყოფენ ბუნებრივი ალპური მცენარეულობის არსებობას.